ესე იგი, გავალებო, გავაბზიალე ყველაფერი არის. კედელზე გადაივარცხნით მას იმნაირი რომ შინ გენაცვალებ. ხო, ნუ ჩემი კაბინეტი დარჩა ფაქტიურად რა და დანარჩენი ყველაფერი მონეული მაქვს. მაგ კი არა, იმას ვფიქრობ, ბიჭო. აქ ხო არ გადმოვიდა საცხოვრებლად თქო, სახლზე უკეთ ეძინებოდი, ბიჭო, იმას გავაკეთე, რომ გადმოვიდა. აბა, აბა. იო. კაი ძმაო, კაი, მოკლედ კარგად იყავი, გამომიარე ხო და განახებ, კაცო, განახებ, აბა რა. კაი, შენ გენაცვალე, კარგად, კარგად. აბა. გამარჯობა უფროსო. გამარჯობა. შეიძლება ხო? მომზად? შემოვიდე. რა გჭირს, ბიჭო, გაღუნულო ხარ წელს რადიკულიტი? აბა ის რა ქვია, ხერხემალი არა, არა. კი აქ არის, არა? არა. აბა კარობკა გაქვს ჩაშლილი, ახ საღამები ვარჩიე, რო ასე რა მომივიდეს, შენ მომიყენე, მითხარი. მაშია საქმე. მომისმინე უფროსო. გისმენ. აღარ შეიძლება, აღარ შემიძლია მე ამის ატანა უკვე. ამ სამსახურში ყველაფერს დაერქვას თავის სახელი. გესმის? რა ხდება? რა გამაგებია? მოგიყვები ახლა მაგასაც რაც ხდება. აბა, ისე. ესე იგი, დილით გავიღვიძე 8 საათზე ვდგები მე ხო იცი თქვენ, გავიღვიძე დილით 8 საათზე და ავდექი და ეს ეტყობა მარცხენა ფეხით ჩამოვედი. ამ ჩუსტებში ჩავკავი ფეხი და რა თქმა უნდა, პირველი აბაზანაში შევედი. გადავივლე იქ კარგად, წყალი კარგად ცხელ წყალში მიყვარს ბანაობა და კარგად გადავივლე. გამოვედი ახლა იქედან, რა თქმა უნდა, გავიმშრალე ყველაფერი კარგად და ჩემმა ცოლმა გამიკეთა, რა ქვია მაგას, ფაფა, გერკულესის ფაფა. ხო, გამიკეთა. კი არ მიყვარს ახლა ძალიან, რო გითხრათ სიმართლე, მაგრამ როგორც ჩემი ცოლი ამბობს და არა მარტო ჩემი ცოლი, თურმე კუჭისთვის ყოფილა კარგი დილისთვის და ეს მივიტვი ეს ისა და შევჭამე. მერე რო დავამთავრე ეს ჭამა, ავდექი და ჩავიცვი ის ტანსაცმელები, რომელიც ეხლა მაცვია. ფიქრობდი მწვანე კოსტუმი ხო არ ჩამეცვიტყო, მაგრამ მწვანე მაინც გაზაფხულს უხდება და ეს კოსტუმი იმიტომ ჩავიცვი, რომ ეს ახლა მაინც ზამთრის ფერებში უფრო კარგად გადის და ჩავიცვი ეს მოკლედ ესე. ახლა ავდექი და გამოვდივარ გარეთ რა, რომ უნდა გამოვიდე, გამოვიხურე ეს კარები, კარები არ დამიკეტია, ესე გამოვიხურე. ხო და რომ უნდა მივიდე ლიფტთან და აი რაღაცა დამავიწყდა ლიფტი და უნდა მიბრუნდი უკან და და სახლში დაგემართა რაღაცა. არა, არა. მივბრუნდი უკან, მაგრამ მომიყვანე ჯერ სამსახურამდე შეგაცო და მოგიყვები მერე ყველაფერს გეტყვი ბატონო. და მე გეტყვი, მე გავაგრძელებ შენ სავარაუდოდ დარჩა გასაღები სახლში, იმიტომ რომ ასე რჩება ხოლმე, შეხვედი სახლში, აიღე ეს გასაღები, გამოხვედი ჩაჯექი ლიფტში ლიფტის კოდია სხვათა შორის 2 2 9 7 8 4 დიეზი. ჩამოხვედი ლიფტით პირველ სართულზე, გამოხვედი გარეთ. მარჯვნივად შეგიძლია წახვიდე ავტობუსის გაჩერებისკენ, მარცხნივად შეგიძლია წახვიდე. მარჯვნივ უფრო მოკლეა გზა, მაგრამ არ წახვედი მარჯვნივ, იმიტომ რომ იქ ქუჩის ძაღლები არიან და გეშინიათ წამყვანი. წახვედი შორიდან ცოტა, მაგრამ მიხვედი მშვიდობიანად ავტობუსზე, ჩაჯექი ავტობუსში, მოგი გაიარე დაახლოებით კი არა, ზუსტად 8 გაჩერება და მოხვედი სამსახურში აქ. მერე აქვე ერთი ჩასწორება. დიახ. აქვე ერთი ჩასწორება. მოვედი სამსახურში, მაგრამ ახალ გარემონტებულ სამსახურში შემოვედი. კი, ახალ გარემონტებულ. გაიგეთ თქვენ, შემოვედი. იქ შემხვდა ჩვენი თანამშრომელი რო არის, მაღალი ბიჭი. დიახ. ილო. ილო, ლოსაბერიძე, ილო შემხვდა. შემხვდა, რაღაცა ვიკამათეთ. რაღაცა ვიკამათეთ და ადგა და სკამი მესროლა. სკამი მესროლა, კაცო, კაცმა და აი ესე, არ ვიცი, ალბათ მეხუთე, მეექვსე მალასთან მომხვდა სადღაც. სკამი გესროლა. სკამი მესროლა, სკამი მესროლა, სკამი მესროლა. სკამი გესროლა. არ ვსტყუი დედას გეფიცები. ახლა გამოვიგო მაგ ამბავს. სკამი მესროლა. და ძალიან გთხოვთ, ეს რეაგირების გარეშე არ დატოვოთ. ახლა ერთი წუთი. ლოსაბერიძე, ერთი წუთი ჩემდე ჩემთან. ჩემ. მოდი, მოდი, მოდი რა გეტყვი. რასაც ეს მიყვება ახლა მართალია ეს? მართლა სკამი ესროლე? ვესროლე. რატო ესროლე სკამი? შემაგინდა და რა უნდა მექნა აბა? შენ ბიჭო, შენ ბიჭო, შენ სრუნჭკუაზე თუ ხარ შენ ლოსაბერიძე? რას ქვია ბიჭო, სკამი ესროლე, სკამი ესროლე, რას ქვია, რას ქვია მითხარი? არ ვიცი ძმაო, არ ვიცი, შენ არა ხარ ნორმალური. რას ფიქრობდი საერთოდ, რო ის კალს რომ მოკიდე ხელი და ეს როლე რამ გაგიელვა თავში ერთი მაინტერესებს. რო აცდენოდა ის სკამი ამის წელს და კედელს რომ მოხვედროდა და ჩამომტვრეულიყო ეს ახლად გარემონტებული კედელი, ხო ჩაგმარხავდი იმ კედელში ზურაბივით. რავი, ახლა რაც მოუხდა ხელში, ვესროლე ივია, სკამი იყო რა. მუშტი არ გაქვს, მიდი და ტქეფე. თუ რამე სათქები და სკამს როგორ ესწრო ბიჭო? არა, უნდა ვნახო ის მოეჭველი მას სად იდგე ეს გახსოვს ზუსტად? გამოდი, გამოდი მანა. გავარტყი, ამას გავარტყი, ახლა გამოდი გამზექცე. სად იდგა? სად ესროლე? სად ესროლე? ეს.